დელეგაცია მიემგზავრება ამერიკაში. ვინ მოყვა ძალიან მარტივი კითხვა. რესპუბლიკელი კონგრესმენის მიწვევით, ბატონო შალვა, საპარლამენტო დელეგაცია ამერიკაში მიემგზავრება. კი ბატონო. შემდეგ მე გკითხავ. ბატონო? ნოე ჟორდანიას შეეძლო თავიდან აგება საკითხების? ისტორიაზე ცოტა რთული არის და შეუძლებელია ისაუბრო რა მოხდებოდა რომ რაღაც ასე ყოფილიყო ან ისე ყოფილიყო, ისტორია ასე არ განისჯება, რაც მოხდა ისტორიულად, ის მოხდა ისტორიულად, მაგრამ ისტორია სწორედ ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ იყოს მაცადეთ ერთ წამი, იყოს გაკვეთილი ჩვენთვის, რომ როდესაც სამყარო, რომელიც არ იცვლება, კიდევ ერთხელ დღეს ამას ვხედავთ, ხომ, რაც იყო 100 წლის წინ, იგივე წესებით მოქმედი, თუ წესების გარეშე მოქმედ სამყაროს შევყურებთ დღესაც, და ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ამ პასუხისმგებლობის გააზრებით ვიმოქმედოთ. კიდევ ერთხელ ჩვენ ისტორიას ვერ გამსჯით იმით, რა შეიძლება ყოფილიყო, რა შეიძლება ყოფილიყო. 1921 წელს ოკუპაციის არიდება. ისტორია ასე არ განისჯება, რა იქნებოდა, რა იქნებოდა და რა არ იქნებოდა. ქართველები მნიშვნელოვანი არის ნებისმიერ მომენტში, როდესაც საჭიროა რომ საკუთარ ქვეყანას გადაეფარონ, ქართველები ამას ვაკეთებთ, ვეფარებით ჩვენს ქვეყანას და ზუსტად ეს გააკეთეს 21 წლის გმირებმა. ბატონო შალვა, ხო და ვინ მოკვლა მარო მაყაშვილი ბატონო შალვა? მარტივი კითხვა, ვინ მოკვლა მარო მაყაშვილი? და ალბათ გესმით რატო რუსეთის მეთერთმეტე არმიამ. თქვენ ხა ისტორიას მე მგონი სკოლაში გადაგდეთ. ნოე ჟორდანიას პასუხისმგებლობას გამოდის, რომ თქვენ ვერ რესპუბლიკელი კონგრესმენების მოწვევით მიემგზავრება ამერიკაში. რამდენად მნიშვნელოვანია ეს ბატონო შალვა, თუ შეიძლება რა გისვამთ არა ხელს, რომ მაშინ როგორ ახსნით თქვენი პარტიის მე ერთი წამი თქვენ რაც შეეხება რაც განცხადებას როგორ ახსნით, რომელიც მარო მაყაშვილის დაღუპვას აბრალებს ნოე ჟორდანიას თქვენი დამოკიდებულება ისტორიის ასე აგდებულად, სპეკულაციურად, თქვენი პოლიტიკური მიზნებისთვის გამოსაყენებლად, აი ეს არის სამარცხვინო, როდესაც ასე აგდებულად უყურებთ თქვენ ისტორიას, ფიქრობთ ამ ისტორიიდან რა შეიძლება სპეკულაციურად გამოიტანოთ თქვენი კონკრეტული ტელევიზიის პატრონებისთვის. ეს არის სირცხვილი. მაყაშვილი ნოე ჟორდანიას 21 წლის გმირებს შერცხვებოდა, რომ 21 წლის გმირებს შერცხვებოდათ, მარო მაყაშვილს და სხვებს შერცხვებოდათ, რომ ენახათ, რომ 105 წლის თავზე თქვენი ტელევიზიები, თქვენი დამფინანსებლების დავალებით ასეთი სპეკულაციით ხართ დაკავებული მათი სიცოცხლე. უფრო არ შერცხვებოდა ბატონო შალვა, როცა თქვენ აბრალებთ მარო მაყაშვილს, რომ ის ისეთ ამ ბრძოლას კი არ შეეწირა, ის იყო ნოე ჟორდანიას საპარლამენტო დელეგაცია ამერიკაში მიემგზავრება, ეს შევაფასოთ რამდენად მნიშვნელოვანია ასე გესმით ისტორია. შეუწყობს თუ არა ხელს, რომ გაჯანსაღდეს საქართველოსა და ამერიკას შორის ურთიერთობები? მნიშვნელოვანი არის, რომ საქართველოს პარლამენტის დელეგაცია მონაწილეობას მიიღებს კონფერენციაში, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის წევრის მიერ არის ორგანიზებული და ეხება მნიშვნელოვან საკითხებს, რომელიც სუვერენული ერების ფაქტობრივად გამოფხიზლების ეპოქას ეხება. დღეს ვხედავთ ჩვენ, რომ ის ყალბი იდეოლოგია, რომელიც რაც ყალბი გლობალისტური მიდგომები, რომლებსაც თავს ახვევდნენ ძირითადად მცირე ერებს, თორემ ძლიერ სახელმწიფოებს ყოველთვის თავისი დღის წესრიგი ჰქონდათ და ისე მოქმედებდნენ. ეს ყალბი გლობალისტური იდეები სრულად გაშიშვლებული არის და უპირველეს ყოვლისა ამერიკის შეერთებული შტატების ახალმა ადმინისტრაციამ დაარქვა ყველაფერს თავის სახელი. დაარქვა ის, რაც ყოველთვის იყო ისტორიაში, რომ ყველა სახელმწიფო მოქმედებს თავისი ინტერესებიდან გამომდინარე. ეს ჩვენ აკაწუქებს გონიათ, რომ ესტონეთის ხელისუფლება საქართველოს ინტერესების მოქმედებს, ეს დააჯერეს მათ, დაარეგისტრირეს ესტონეთში, მისცეს ფული და დადიან ეხლა ესტონეთის დროშებს აფრიალებენ, რომ ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი თურმე საქართველოს ინტერესების მოქმედებს. აი ამ დონეზე მიიყვანეს ყალბი გლობალისტური იდეებით, რომ თითქოს სხვა ქვეყნის ხელისუფლებები მეორე ქვეყნის ერების ინტერესებით მოქმედებენ. ამიტომ მნიშვნელოვანი შინაარსის მატარებელი კონფერენცია არის, ჩვენი დელეგაციას კონფერენციის ფარგლებშიც და მიღმაც ექნება შესაძლებლობა კოლეგებთან ურთიერთობის და ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენ საქმეს იქ ვიკეთებთ. ბატონო შალვა, გიორგი ანცუხელიძე ვინ მოკვლა? ამაზე შეგიძლიათ გვიპასუხოთ ისევე მარტივად, როგორც გვიპასუხეთ მარო მაყაშვილზე. თქვენ სამარცხვინო, თქვენ და თქვენი ტელევიზიის სამარცხვინო პროპაგანდას, რომელიც ცდილობს, რომ ისტორია აქციოს პოლიტიკურ სპეკულაციის მიზნად, რა თქმა უნდა,. არც ერთ ასეთ კითხვაზე არ ვუპრობ სირცხვილია პროპაგანდისტი უფრო ზუსტად, ეს უფრო ეს ყოველისა სირცხვილი და რუსებმა კი არ მოკლეს, სააკაშვილის ხელისუფლება მოკლა, ხო? აუდიტორია რო გკითხოთ, ეთანხმებით თუ არა მცდობის ამ განცხადებას. ჩვენი სპეკულაცია რა შუაშია ბატონო შალვა? ეთანხმებით თუ არ ეთანხმებით? სამარცხვინოა რომ თქვენ საქართველოს ისტორიას, ჩვენი გმირების გმირულ საქციელს ცდილობთ, რომ თქვენი ვიწრო ძალიან მდაბიო პოლიტიკური დღის წესრიგის გამოვიყენოთ. თქვენ უნდა მარო მახაშვილზე ხომ თქვით, რომ რუსეთის წითელმა არმიამ მოკლა. გიორგი ანწუხელიძეზე ვერ ამბობთ, რომ ისიც რუსებმა მოკლეს? აი, თქვენ ამაით მართლა არ გცხვენიათ ამას. მე რისი უნდა მგცხვენოდეს? მე არ მithქვამს, რომ მარო მახაშვილი ან გიორგი ანწუხელიძე საქმე იმაშია, თქვენ ვერ ხვდებით. თქვენ ვერ ხვდებით რისი უნდა გცხვენოდეთ, ეს არის მთავარი პრობლემა. სინამდვილეში მარო მახაშვილი თუ მოკლა რუსეთის წითელმა არმიამ და ეს გითხარით რამდენიმე წუთის წინ, რა პრობლემაა გვიპასუხოთ, ვინ მოკლა გიორგი ანწუხელიძე? თქვენ აი არც კი გცხვენიათ უბრალოდ თუ ასე იქცევით. არც კი გცხვენიათ რო ასე იქცევით. თქვენ 2008 წელს, როდესაც ჩვენი გმირები დაეცნენ ბრძოლის ველზე. ეს არ ვიცი თქვენ მაშინ რა ასაკის იყავით და როგორ განიცადეთ და რა როგორ არის აღბეჭდილი თქვენს მეხსიერებაში, მაგრამ ახლა რომ ასე აგდებულად იხსენიებთ ჩვენს ჩვენ გმირებს, ასე აგდებულად, თქვენი აგდებული დამოკიდებულება, ქართველი გმირების მიმართ არის მართლა სამარცხვინო და შეგახსენებთ, რომ თქვენ ხართ დავით კეზერაშვილი, თქვენ ხართ დავით მოწიეთ მიკროფონი გიპასუხებთ. ჩვენ რისი უნდა გვცხვენოდეს? თქვენ უნდა გვცხვენოდეთ, თქვენ ხართ დავით კეზერაშვილის ტელევიზიის, თქვენ ხართ დავით კეზერაშვილის ფულით დაფინანსებული ადამიანი, რომელმაც 2008 წლის აგვისტომდე 5 თვით ადრე ფული მოიპარა. ქართული ჯარის ფული მაგრამ რატომღაც არ მოიპარა თქვენი აზრით? თქვენმა სასამართლომ აი ეს არის თქვენი პატივისცემა გმირების მიმართ, თქვენმა დამფინანსებელმა ფული მოპარა ჯარს რამდენიმე თვით ადრე. სამარცხვინოა, როდესაც ემსახურებით ადამიანს, რომელიც 2008 წლის მიკროფონი მოუშვიეთ. მალაპარაკეთ, მალაპარაკეთ. გიჭირთ ხო სიმართლის მოსმენა? გიჭირთ არა სიმართლე? სიმართლე მწარეა ხო თქვენთვის? მწარეა ხო? მწარეა ხო? მწარეა ხო? ანუ ამართლებთ ხო დავით კეზერაშვილს? ამართლებთ არა? ადამიანს რომელიც ჯარს მოპარა ფული 2008 წლის აგვისტომდე 5 თვით ადრე და როგორ გიბრუნდებათ ენა საერთოდ, როგორ გიბრუნდებათ ენა როგორ გიბრუნდებათ ენა ისაუბროთ ქართულ გმირებზე, როდესაც თქვენ დღეს ფულს იღებთ ადამიანისგან, რომელმაც ზუსტად ამ გმირებს ლახვარი ჩასვა ზურგში იმით, რომ მოპარა ფული. ძალიან მარტივი კითხვაა. უმარტივეს კითხვაზე არ გაქვთ პასუხი. საგარეო საქმეთა საბჭოზე კითხვები დღეს იკრიბებიან და ერთ-ერთი მთავარი დასახელების საკითხი არის საუბარი არის ინფორმაციული და ასე შემდეგ. ფაქტია, რომ დიდი თანამოწმეობა არის ევროპაში დავწიოთ რა მიკროფონები მეგობრებო. ცხოვ ჩარევასთან ბრძოლა მიმდინარეობს, შესაძლებელია ბრიუსელის მიმართ. კითხვის ამ ფაქტს როგორ ახსენებთ? ნუ უცხოური ჩარევა რომ გამოწვევა არის და დღეს დღევანდელ სამყაროში სწორედ ჩარევით მეხუთე კოლონების შექმნით სხვა ქვეყნებში ეს არის ერთ-ერთი მთავარი იარაღი, რომელსაც იყენებენ გავლენების გასატარებლად, ამას აღიარებს ყველა. ერთ-ერთი ვინც ამას არ აღიარებს არიან ისინი, ვინც საქართველოში თავად არიან მეხუთე კოლონა და თავად არიან იმისთვის შექმნილები და დაფინანსებული, რომ საკუთარ ქვეყანას უმტრონ. აი აქ რამდენიმე მეტრში ამ ადგილიდან 2000 ჩვენ ეხლა 4 წელი გადის უკრაინაში ომის დაწყებიდან და 4 წლის წინ, აი აქედან რამდენიმე მეტრში უცხოეთიდან დაფინანსებული NGO-ები და პარტიები ზუსტად ამ სქემით მეხუთე კოლონა იდგა პარლამენტის წინ და ითხოვდა, რომ ჩართულიყავით ომში. გაგვეგზავნა მებრძოლები უკრაინაში, დაგვეწესებინა სანქციები, ჩაგვეკეტა ცა, ასე შემდეგ, შევსულიყავით ესკალაციაში, რომლის ბოლოს აუცილებლად იქნებოდა ომი. აი ამას აკეთებდნენ უცხოეთიდან დაფინანსებული მეხუთე კოლონა. და სწორედ ამას ებრძვიან თავად საკუთარ ქვეყნებში და ამის პრევენციას ახდენენ და ჩვენთან არ უნდათ, იმიტომ რომ აქ აფინანსებენ მეხუთე კოლონას იმისთვის, რომ კრიტიკულ მომენტებში ზურგში ლახვარი ჩასხონ საკუთარ ქვეყანას, შეიყვანონ ომში, გამოუთხარონ ძირი დემოკრატიას, არჩევნების და დემოკრატიის არაღიარების გზაზე იდგნენ და ასე შემდეგ. ამიტომ ყველა თავის ინტერესს უყურებს, თქვენ ნუ იფიქრებთ, რომ ბრიუსელი ჩვენი ინტერესით იღვიძებს და იძინებს და ქალბატონ კალას, რომელიც ესტონეთში პრემიერ-მინისტრობის დროს საქართველოს მიმართ მტრულ პოლიტიკას ატარებდა, რაიმე შეცვლილი აქვს თავის წარმოდგენებში. ამიტომ ყველამ საკუთარ ინტერესი უნდა იზრუნოს,. საქართველოს ხელისუფლება ზრუნავს ჩვენი ქვეყნის ინტერესებს. სოციალ-დემოკრატია გადამოწმების პროცესი შეიძლება ევროპარლამენტის რეზოლუციასთან დაკავშირებით რამდენად მნიშვნელოვანი პროცესია, ჩვენ მოვისმინეთ ჯანდაცვის მინისტრის განცხადებები, ექსპერტების შეფასებები და ასევე თქვენი ოპონენტების კრიტიკაც ამ მიმართულებით, თქვენი პოზიცია როგორია? მნიშვნელოვანი არის თანასწორობა, მათ შორის თანასწორობა სოციალურ პოლიტიკაში და ფაქტია, გამოვლენილი არის, რომ არის სხვადასხვა ასე ვთქვათ, შეძლების მქონე ადამიანები, ვინც არიან სოციალურ დაუცველთა ბაზაში მოხვედრილი. რასაც თავისი ობიექტური მიზეზები აქვს, ამაზე ისაუბრა პრემიერ-მინისტრსაც 2020 წლის პანდემიის დროს ფაქტობრივად გაიყინა სისტემა, დაემატა ადამიანები 2020 წელს და 21 წელს გასაგები მიზეზების გამო, იმიტომ რომ იყო ეკონომიკური ვარდნა და რა თქმა უნდა ამან მოსახლეობაზეც იმოქმედა, თუმცა მოსახლეობის ინტერესებისთვის არ ხდებოდა მკაცრი მიდგომა სოციალურად დაუცველთა ბაზების გადამოწმების მხრივ. და ახლა მნიშვნელოვანი არის, რომ ჯანდაცვის სამინისტრო ამ საკითხს მიხედავს, მიყვება დეტალურად, ინდივიდუალურად, შეფასდება მდგომარეობა და ინდივიდუალური მიდგომით იქნება ყველა გადაწყვეტილება მიღებული. თქვენ ნახეთ რამდენიმე მაგალითი, როდესაც არიან ადამიანები, რომელსაც ავტომობილები აქვთ ნაყიდი, სხვადასხვა ქონება აქვთ. რა თქმა უნდა, ეს არის უსამართლო მათ მიმართ, ვინც ნამდვილად საჭიროებს სოციალურ დახმარებას და ამ ბაზაში ყოფნა, მათ მიმართ არის უსამართლო, თუ კი ვინმე არის ისეთი მოხვედრილი ბაზაში, რომელსაც ეს ობიექტურად არ სჭირდება. ამიტომ ობიექტური განსჯა იქნება მთლიანად ბაზა. ევროკომისიის კვლევა გამოქვეყნდა სამართალდამცავ სისტემის ბატონ შალვა. ჩვენც გვაქვს სხვა თემაზე კითხვა. ბატონო შალვა, ყველგან დასაქმება რამდენად მნიშვნელოვანია? მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ამაზე ჩვენი საზოგადოებაც იყო, ასე ვთქვათ, ამაზე საუბარი, ამ მიმართულებებით სხვა შორის მათ შორის გიდებს, მათ შორის ჰქონდა ჩვენთანაც ადრე კომუნიკაცია, იმ მხრივ, რომ ხდება ბაზარზე მათი ჩანაცვლება, შევიწროება, ასე ვთქვათ, მოქალაქეების არ მქონე პირების მხრიდან, იგივე ეხება ავტოგადაყვანას და კურიერების სერვისს. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ საქართველოს მოქალაქეები იყვნენ დასაქმებულები, ამაზე ვსაუბრობთ, რომ სამუშაო ადგილები არის რეალურად და მნიშვნელოვანია, რომ ამ სამუშაო ადგილებით უპირველეს ყოვლისა ისარგებლონ საქართველოს მოქალაქეებმა. ამიტომ იქ, სადაც არის შესაძლებლობა, რომ საქართველოს მოქალაქეები იყვნენ დასაქმებული და ამ სფეროში იყვნენ კიდევაც და მოხდა გარკვეული ჩანაცვლება, აქ სახელმწიფო უპირველეს ყოვლისა საკუთარი მოქალაქეების ინტერესებიდან გამოდის და შესაბამისად ეს წესები იქნა დადგენილი. ევროკომისიის კვლევა გამოქვეყნდა, სადაც სამართალდამცავი სისტემის არაკორუმპირებული მმართველობის. ბატონო შალვა, ჩვენც გვაქვს აქ. რწმუნებულმა გამოაქვეყნა და ჩვენ გავეთ ლექცია ომის საერთოდ. ეს განათლების რეფორმის. ნუ საერთო ჯამში ძალიან სამწუხაროა, რომ ესტონეთს საქართველო მტრად ყავს ფაქტობრივად გამოცხადებული უკვე რახანია და ის მტრული პოლიტიკა, რომელსაც ესტონეთის ხელისუფლება საქართველოს წინააღმდეგ აწარმოებს, ძალიან მძიმე არის იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ ესტონელი ხალხის მიმართ გვაქვს ჩვენი სიმპათიები, თუმცა ვხედავთ, რომ ესტონეთის ხელისუფლებას აქვს მტრული პოლიტიკა საქართველოს მიმართ. შეგახსენებთ, რომ ესტონეთის ხელისუფლებას 102 ადამიანი ყავს არასასურველ პირად გამოცხადებული, ამის ნახევარი მთავრობა, ნახევარი პარლამენტი და ნახევარი სასამართლო და არ ვიცი მე კიდე რამე თუ გამორჩათ. და ეს არის რა თქმა უნდა მტრული ნაბიჯი. ესტონეთში არეგისტრირებენ ყალბ რეგისტრაციებს და ფიქტიურ რეგისტრაციებს აწარმოებენ ქართული საქართველოდან იქით გადარეგისტრირებული მოკლედ ორგანიზაციები და ამითი არის მცდელობა, რომ ქართულ კანონმდებლობას ესტონეთის ხელისუფლება ხელს უწყობს, როგორც ჩანს, რომ ქართულ კანონმდებლობას გვერდი აუარონ და არ ვიცი მათი დაფინანსებაც არის თუ არ არის, მაგრამ აქაც ჩანს, რომ ესეც არის მტრული პოლიტიკა საქართველოს მიმართ და ნუ გუშინ საერთოდ ეს, ნუ არ ვიცი, აბსოლუტურად ღიმილის მომგვრელი საკითხი არის, რომ განათლების რეფორმის საკითხში ერევა სომხეთში ესტონეთის მომავალი ელჩი, რომელიც ჯერჯერობით აქ არის, მაგრამ ვიცით, რომ ის სომხეთში თავს უკვე ხედავს როგორც სომხეთში ესტონეთის ელჩად. ერევა ძალიან უხეშად, ცინიკურად და მთელი ცინიზმი რაში არის, რომ სინამდვილეში ის რეფორმა, რომელიც ხორციელდება ახლა საქართველოში ფაქტობრივად ეს არის ესტონური მოდელი, რომელზეც საქართველოს უმაღლესი განათლება გადადის. და ესტონურ მოდელზე გადასვლას თავს ესხმის ესტონეთის ელჩი. არ ვიცი, ალბათ თავისი ქვეყნის უმაღლესი განათლება არ მოსწონს მაშინ ესტონეთის ელჩს, იმიტომ რომ გეტყვით ფაქტებს. ესტონეთში თუ კი ავიღებთ უნივერსიტეტებს, რომელიც არის სრულყოფილი უნივერსიტეტები, რომელსაც აქვს სამივე საფეხური სადოქტოროს ჩათვლით, ესტონეთში არის სულ 7 უნივერსიტეტი, საიდანაც 6 არის სახელმწიფო, ერთი არის კერძო უნივერსიტეტი. სულ უნივერსიტეტს ვგულისხმობ, ისე არის თუ არ ვცდები 15-მდე, მაგრამ ჩვენთან არის 54 თუ არ ვცდები სრულფასოვანი უნივერსიტეტი სამივე დონე განათლების, რომელიც არის და საიდანაც თუ არ ვცდები 15 არის სახელმწიფო და დანარჩენი ნუ 40 დაახლოებით არის კერძო. ანუ 7 უნივერსიტეტი 54 უნივერსიტეტის საპირწორე. და იცით რა და ერთი მეორე ესტონეთის უნივერსიტეტები არიან მუდმივად საერთაშორისო რეიტინგებში 300-ში, ქართული სახელმწიფო უნივერსიტეტები 1000-ის მიღმა არიან. და სხვა ეს მაჩვენებლები. და იცით რატომ? იმიტომ რომ ესტონეთმა თავის დროზე წლების წინ ჩაატარა ზუსტად ის რეფორმა, რასაც ჩვენ ეხლა ვატარებთ, გაამსხვილა უნივერსიტეტები, სპეციალიზირება დააწესა, სულ ერთი სამედიცინო უნივერსიტეტი არის მთლიანად ესტონეთში. კონცენტრირება მეცნიერებისა, დაფინანსების კონცენტრირება, ან ზუსტად იმას აკეთებს დღეს საქართველოს ხელისუფლება, რაც თავის დროზე გააკეთა ესტონეთმა. ანუ დღეს ესტონეთის ელჩი თავს ესხმის ესტონურ მოდელს. ამაზე მეტი ცინიზმი, რა ვიცი, გონია რომ არ გვაქვს ცოდნა, ვერ გავიგებთ ესტონეთში რა სისტემა არის და აქ რა სისტემა. ამაზე მეტი ცინიზმი რა უნდა იყოს? თავი რო დავანებოთ იმას, რომ ეს არის მკაფიო დარღვევა ვენის კონვენციის 51 მუხლისა, თუმცა ეხლა ესტონეთის ელჩს რა უნდა მოვთხოვოთ, როდესაც მისი ხელმძღვანელი, ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი, აგერ აქ რამდენიმე მეტრში მიტინგებს გვიმართავდა და ნუ საერთოდ ვენის კონვენცია არ მგონია მათთვის რაიმე ღირებულებას წარმოადგენს. ევროკომისიის კვლევაზე გეკითხებოდი, სამართალდამცავი სისტემის აი და მორჩევდა. ევროკომისიის კვლევაზე ევროკომისიამ გაიდასა უკვე და და ამბობს, რომ არ დათმობენ ამ უნივერსიტეტს, რადგან განათლების გვაქვს კითხვები, რას პასუხობთ მათ? მიმდინარეობს უყურეთ, პირველი, რამდენიმე თვის წინ, ხუთი თვის წინ იყო, როდესაც კონცეფცია ჯერ დაიწყო მუშაობა რამდენიმე თვის წინ, უკვე თუ წელი არის გასული, რაც დაიწყო მუშაობა უმაღლესი განათლების რეფორმაზე კომისიის თვალებში, რომელმაც ყველა ეს დეტალები შეისწავლა. შემდეგ გამოქვეყნდა კონცეფცია, სადაც პრემიერ-მინისტრმა პირადად პრეზენტაცია გაუკეთა ამ კონცეფციას და აღნიშნა თუ რა გამოწვევები არის უმაღლესი განათლების სისტემაში. 7 გამოწვევა, მათ შორის ხარისხი, ინსტიტუციური მოწყობა, პარალელიზმები და ასე შემდეგ, 7 გამოწვევა. ვერც ერთ გამოწვევაზე ვერავინ ვერ თქვა, რომ ეს არ არის პრობლემა. ყველა ეს შვიდივე პრობლემა რომ პრობლემაა, ამას ყველა აღიარებს. იქვე პრემიერ-მინისტრმა თქვა თუ რა გადაწყვეტის გზები არსებობს პრობლემებისა. როდესაც არის პარალელიზმი, აი ის რაც არ არის ესტონეთში და რო არის საქართველოში, ამას როგორ შეიძლება მოუვაროთ და მათ შორის დებატებშიც არაერთხელ ახსენა პრემიერ-მინისტრმა და როცა გაქვს მწირი რესურსები, რა არის ამ დროს გამოსავალი? გამოსავალი არის კიდევ უფრო გაშლა და დაქსასვა ამ რესურსების თუ კონცენტრირება ამ რესურსების. ანუ ესტონური გზა უფრო სწორი არის, როდესაც მოახდინეს კონცენტრირება და კონსოლიდაცია, თუ ის გზა, რაც აქამდე ქონდა საქართველოს, რომ ეს რესურსები, რომელიც ისედაც მწირი არის, იყო გაფანტული და საერთო ხარისხი უმაღლესი განათლების იყო დაცემული და მიუღებელ დონეზე. ასე რომ აქაც ვერავის წინააღმდეგობას ვერ ვისმენთ. ერთადერთი რასაც ვხედავთ ჩვენ, ზოგიერთი ასე ვთქვათ, ჩინოვნიკების მხრიდან, რომ რაღაც სურვილი, რომ გქონდეთ რაღაც, არ ვიცი, საკუთარი რაღაც სტრუქტურები. კიდე ერთხელ და მათ შორის საუბარი რო არის, რომ ესა თუ ის მიმართულება მნიშვნელოვანია, მერე რომ მნიშვნელოვანი რო არის, მნიშვნელოვანი ის ხო არ არის მაინც და მაინც რომ სად იქნება მისამართი ამ სპეციალიზაციისთვის თუ ამ მიმართულებისთვის, ხომ? ყველას ვისაც აქვს ცოდნა, უნარი აკადემიური საქმიანობისა, პრემიერ-მინისტრმა თქვა, არა თუ ნაკლები მეტი გვჭირდება. პროფესორები და აკადემიური პერსონალი, რომელიც შესაბამის ცოდნას მისცემს ჩვენს სტუდენტებს. საქართველო არის ევროპის საუკეთესო ოცნებისთვის სამართალდამცავი სისტემის არაკორუმპირებული. ბატონო შალვა, გეკითხებით, ევროკომისიის კვლევა არის სამართალდამცავი სისტემის არაკორუმპირებული მმართველობით საქართველო არის ევროპის საუკეთესო ოცეულში, მსოფლიოს 22 ადგილზე. ეს კვლევა რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, როცა ამას ევროკომისიაც ამბობს? ეს როცა სხვა რეიტინგებსაც ვხედავთ გავწიეთ რა მიკროფონები. ვფიქრობ, ეს რეიტინგები იმდენად ჩვენთვის არ არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობამ ძალიან კარგად იცის თუ როგორ არის ქართული ინსტიტუციები, მდგომარეობა და ამიტომაც მხარი დაგვიჭირა 1,100,000 ადამიანმა არჩევნებზე და ეს არის სწორედ შეფასება ჩვენი მხრიდან, მაგრამ მნიშვნელოვანია რომ გულს უხარია მართლა რომ ამ რეიტინგებს ხედავ ევროკომისიის ვებგვერდზე. აი მართლა ხსნი, გიხარია, იმიტომ რომ ამითი შეგიძლია პირდაპირ დასცინო მათ ბრიუსელში, ვინც საქართველოს თავს ესხმის, ვინც ქართულ ხალხს თავს ესხმის და ვინც დეзинფორმაციით არის დაკავებული. მართლა ხო სასაცილოა, თავად აქვეყნებენ თავის ვებგვერდზე დებენ ერთს და გამოდიან და ზეპირად საუბრობენ სხვას. ეს აჩვენებს იმ ბიპოლარულ აშლილობას, რომელიც ბრიუსელში არის დღეს საქართველოსთან დაკავშირებით. ევროკავშირზე ვსაუბრობთ და აქვე დაგისვამთ ამ კითხვას. ევროკომისიის სანქციების მეოცე პაკეტი უნდა დაამტკიცონ, რომელშიც არ არის გამორიცხული, რომ საქართველო, ამის მერე ერთი კითხვაც მაქვს, ოღონდ საქართველოს მოხვდეს წყვილების სპორტის გამო. თქვენი მოლოდინი როგორია და ასეთ შემთხვევაში თქვენი პასუხისმგებლობა, პოტენციური ზიანი ქვეყნისთვის როგორი იქნება? ჩვენი მოლოდინია, რომ რა თქმა უნდა არ მოხდება, ვინაიდან კიდევ ერთხელ ჩვენ რაც გვითქვამს, ყველაფერი აღმოჩენილა სიმართლე. ჩვენ ვთქვით, რომ საქართველო უზრუნველყოფს, რომ არ მოხდეს სანქციებისთვის გვერდის ავლა, რაც არ იყო ჩვენი ვალდებულება, არც ბრიუსელის წინაშე, არავის წინაშე ჩვენ ვალდებული არ ვართ. ერთადერთი, ვის წინაშე ჩვენ ამას ვაკეთებთ, ეს არის უკრაინელი ხალხი. მათ გამო ვაკეთებთ, თორე სხვა დანარჩენი არც ბრიუსელი იმსახურებს, არც ზელენსკი იმსახურებს, არავინ არ იმსახურებს, რომ საქართველომ იმ ვალდებულებების შესრულება დაიწყოს, რომელიც მისი ვალდებულებები არის. ეს ერთი. მეორე, ჩვენ თვეების განმავლობაში ბრიუსელისვე დაფინანსებული NGO-ები დაგეშილი ყავდათ იმისთვის, რომ საქართველოსთვის დაებრალებინათ თითქოს სანქციების გვერდის ავლა ხდება. ამ დაგეშილი NGO-ებით ხან რა დასკვნებს და ხან რა ანგარიშებს აქვეყნებდნენ, ბოლოს ჩამოვიდა თვითონ ევროკავშირის სანქციების კოორდინატორი, მადლობები გვიხადა და ისე წავიდა ამ ქვეყნიდან. ყულებზე საუბარი დაიწყო. აი როგორც ის ამ შესახებ ვრცელდება სარწმუნო ცნობები გამომძიებელი ჟურნალისტების მიერ. ამ ცნობების საპასუხოდ თქვენ რა გაქვთ? მათ როგორც იმ დაგეშილი NGO-ების ცნობები იყო დიდი აფერისტობა, ზუსტად ასეთი აფერისტობა იქნება ეს ცნობაც და როგორც იქ აღმოვჩნდით ჩვენ მართლები, ზუსტად აქ აღმოვჩნდებით მართლები. მტკიცებულებები მას უნდა ქონდეს, ვინც ამტკიცებს რაღაცას. არც ერთი გამომძიებელი ჟურნალისტები ავრცელებენ ამის შესახებ ცნობებს და ფაქტი არის მოცემულობა ის, რომ საქართველოდან ძალიან არის გაზრდილი ექსპორტი ნავთობპროდუქტების და ჩვენ ნავთობი არ აღმოგვიჩენია ესეც. კარგი, მოდი ასე ვთქვათ, თუ არ შეიყვანეთ თქვენი თვით, რომ ეს გამომძიებელი ჟურნალისტები მატყუბარები არიან? იტყვით ამას? არა, ამის სამუდელი ნამდვილად არ მექნება, რომ ეს როგორ არ გექნება? შემთხვევაშიც კი. რატომ? ხო გამოვა რომ ტყუილია და ტყუილს ვინც ამბობს? ტყუილს ვინც ამბობს? ცნობებზე დაყრდნობით არა, როგორ ტყუილია და საჯარო ხო, თუ აღმოჩნდა რომ ეს ტყუილია. ეს არის ჟურნალისტების საქმე. უღორეთ, თქვენ თქვით რომ ჟურნალისტების მტკიცება არ არის გამომძიებლების მტკიცება. თქვენ თქვით რომ გამომძიებელმა ჟურნალისტებმა, ვინც არ უნდა იყვნენ იგინი, მათ თქვეს რომ ესე იგი ყულევი გამოიყენება სანქციების საჯარო ცნობებს, ამ საჯარო ცნობებს აანალიზებენ და ავრცელებენ ლოგიკურ ვარაუდს. თქვენი საქმეა დაამტკიცოთ რომ ეს ასე არ არის, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში მე გიპასუხებთ, ყველაფერზე პასუხი მაქვს. სანქციებში მოხვედრის საფრთხე, ხო? ყველაფერზე მაქვს პასუხი. უყურეთ, ისინი ამტკიცებენ ამ ყველაფერს, შესაბამისად ისინი ან იტყუებიან, ან თავისებურ ლოგიკურ განსაკუთრებულ ვარაუდს. ხო, გეპასუხა. ან იტყუებიან, ან ალოგიკურები არიან, ხო? ან ჭკუა არ ყოფნით რომ სწორი დასკვნა გამოიტანონ, ან იტყუებიან. ერთს ან მეორეს დაადასტურებ, შემდეგ ჯერზეც ხომ მოხვალთ, არა? რომ მოხვდეს საქართველოს სანქციების ამ პაკეტში, თქვენ პასუხი შეუძლებელია ის რაც არ არსებობს, ამ ეს ვერ მოხდება. კიდევ ერთხელ დაბრალება ბევრი გვინახავს. მათ შორის ბრიუსელის ბიუროკრატებისგან ბევრი დაბრალება გვინახავს. აგერ ელჩები დარბოდნენ რამის და იქ გემი არ შემოუშვათ, იქ რაღაც რუსების შემოდინება არის, ის არის, ეს არის. გახსოვთ თქვენ აგერ კედლებზე კატებს ახატებდნენ და რამის ის გამოაცხადეს, რომ აქ დივერსიული ჯგუფები არიან ჩამო დაბრალება გვინახავს იმდენი, რა ვიცი, აბა შესრულებული გვაქვს ყველანაირი გეგმა დაბრალების მოსმენისა, მაგრამ ყველაფერი აღმოჩნდა ტყუილი, როგორც სხვა ამბები აღმოჩნდა ტყუილი, ასევე ეს.